გამარჯობა, დღეს 15 თებერვალია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1564 წლის 15 თებერვალს დაიბადა იტალიელი ფიზიკოსი, ასტრონომი და ფილოსოფოსი გალილეო გალილეი. ის ასევე იყო პოეტი, ფილოლოგი და სამეცნიერო რევოლუციის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი. 1710 წლის 15 თებერვალს დაიბადა საფრანგეთის და ნავარის მეფე ლუი მეთხვმეტე. 1993 წლის 15 თებერვალს დაიბადა ფრანგი ფეხბურთელი ჟოფრი კონდოგბია. 1998 წლის 15 თებერვალს დაიბადა ინგლისელი მრბოლელი ჯორჯ რასელი. ის 2022 წელს მერსედესის სრულფასოვანი პილოტი გახდა და ბრაზილიის გრან-პრი მოიგო, რაც მისი კარიერის პირველი გამარჯვება იყო. ჯორჯ რასელი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ პილოტად ფორმულა 1-ში. 1991 წლის 15 თებერვალს დაიბადა ამერიკელი მოჭიდავე რიჩ სვანი. 1988 წლის 15 თებერვალს დაიბადა პორტუგალიელი ფეხბურთელი რუი პატრისიო. 1985 წლის 15 თებერვალს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და რეჟისორი ნატალი მორალესი. 1988 წლის 15 თებერვალს დაიბადა არგენტინელი ფეხბურთელი პაპუ გომესი. 1944 წლის 15 თებერვალს დაიბადა ჩეჩნეთის პირველი პრეზიდენტი ჯოხარ დუდაევი. 1870 წლის 15 თებერვალს დაიბადა პირველი ქართველი მფრინავ-კონსტრუქტორი, საქართველოს სამოქალაქო ავიაციის ფუძემდებელი ბესარიონ ქებურია. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.